ყველამ თითო ვთქვათო და დავიშალოთო და რა ერთმა ლექსს აიკითხა, მეორემ რაღაც, მესამემ რა. ჩემი კომანდა რა. ოთარ მეღვინე ღმერთო გაცხონა. მე თენგიზი არჩოზე, ლეო ანთაძე, თენგიზ მაისურაძე, აი ეს ჩვენი ბიჭები რა კოტეთოლო რა. ხო და შეკრებილები ვართ და სვამთ კეიპოპთ რა. მე ვითხარი, აბა იმანის თქვა, მე ჩემი რიგი მოვიდა რა. ავდექი, ციკა გავავსეთ, შეავსეთ მე ვთხარი, სულ ყველამ გავავსეს. თუ მკვდარი ვნახოთ ყორნებო, ერთ საკითხով თქვენი ჭირიმე, თვალები არა მომკორტნოთ, ეგ ვაჟკაცობა იტვირთეთ. თორემ იქნება თვალები საიქიოშიც დამჭირდეს. დედამამ ნახოს უთვალო, ცხარე ცრემლებით ატირდეს. ვა, ვაჟასი ლექსია, მაგრამ არ წამიკითხე, მე ვთხარი არ არის ვაჟასი, გოდერძის ჩოხელის ლექსია. აი, რა ვიცი რა, როგორ თქვა და გეფიცები რა, მეტა მე მომკვდარიყავი მეთქი, ფიქრი, იმდენი რაღაცა დავკარგე იმ კაცის სიკვდილი. აი, მთლიანად ჩართული იყო ჩემზე და კახიზე. და ეს დიდი დანაკლისი იყო ჩვენთვის და ქვეყნისთვის და ქართული კინოსთვის. ბოლო ფილმი სწორედ იმედის დაკვეთით გადაიღეთ.